მეგობრებო, დღეს შევკერავთ ჩემი საყვარელი დიზაინერის Vivienne Westwood-ის ინსპირირებით მოფიქრებულ ჩანთას. შესაკერად გამოვიყენებ აი ესეთ კუბოკრულ ნაჭერს, რომელიც ძალიან Vivienne Westwood-ის სტილს შეეფერება. გამოვიყენებ აი ესეთ ზონარს, გამოვიყენებ აი ესეთ სამაგრებს, რომ ჩანთა დავამაგროთ და სულ ესაა, შეგვიძლია დავიწყოთ. ერთი შესაკერად დაგვჭირდება გულის ფორმის თარკი. თავდაპირველად აუცილებელია მეგობრებო, რომ გამოვჭრათ ჩვენი გულის ფორმის ჩანთა. ნაჭრები რომ არ გაგვექცეს ერთმანეთისგან და ამავე დროს თარგისგან ქინძის თავებით დავამაგროთ. ესეც ჩვენი პირველი ორეული. ჩვეულებრივ ნაჭრებთან ერთად მინდა რომ გამოვჭრათ სინთიფონიც, რომ გული იყოს სტრუქტურული და არ დაიშალოს. მას შემდეგ რაც ყველა ნაწილს გამოვჭრით, უნდა გადავიდეთ შეკერვის ნაწილზე. ეს ჩვენი ორი გული ერთმანეთზე დავადოთ. ანუ აი მარტო აი ეს მრგვალი ნაწილები უნდა მივაკეროთ ერთმანეთს. მას შემდეგ რაც გულის ფორმის ნაწილს ზევიდან შეკერავთ, შეგიძლიათ ამოატრიალოთ ნაჭერი და შიგნით განათავსოთ სინთიფონი. ამ გულებს ერთმანეთზე მივამაგრებთ, აუცილებელია გავამზადოთ სახელურების ნაწილები. დაახლოებით 1 მეტრი დაგჭირდებათ აი ეს ზონარი. შუაში გავყოთ და გადავკეროთ. მეგობრებო, ჯამში უნდა მიიღოთ ორი აი ესეთი ნაწილი. დავიდეთ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილზე, ორი გულის ერთმანეთის მიკერებაზე. ფაქტიურად ერთ შეყვარებულ წყვილს ვაწყობთ. მეგობრებო, უშუალოდ ჩანთა შეკერილია და აი ესე გამოიყურება. აქ სახელოების ადგილას პატარა სამაგრები დავტოვე რაღაცების ჩამოსაკიდებლად. ამ ეტაპზე მხოლოდ ჯაჭვს დავამაგრებ. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ, რა შეიძლება დავამატოთ ჩვენს ჩანთას.